ჩვენ ეს ბაღები გავაშენეთ 2007 წელს, არა, გამოდისრო 14 წელი საუკი და საკმაოდ მომავალი შედეგი გვაქვს. არის გაშენებული გავაზური თხილი ძირითადად და ანაკლიური, ანაკლიური შედარებით ნაკლები გვაქვს. ნარგავების რიქთაშორის მანძილი გვაქვს 4 მეტრი და SM-ის რიქთაშორის არის 560. სადაც ეს ტექნიკა მშვენივრად არის რა და ეს პრობლემა მეტხილებს ყოველთვისა გვაქვს რა, რომ ვიღებთ ხელით რა და რაც წარმოიდგინეთ, აი ძალიან რთული თემა არის რა და ეს ახლა რაც ვნახეთ, შევიძინეთ რაღაც ტექნიკები და რითაც რაღაც გავაუმჯობესით, მაგრამ ნუკია რომ ყველაფრის შტაბისტილებს გადააჭარბა მეტყვიან რა, რაღაც ფანტასტიური შედეგი ვნახეთ დღეს რა. ხელით კრეფა ძალიან ძნელია რა და თან უკვე ყოველი წელიწადი გასგადის მუშახელი ძვირდება და ჭირს თან ამის აღება მოსავლის რა და მექანიზირებულად ნიკი რომ რაც გააკეთა დღეს ჩათვალეს ძვირი თავისთავად საკმაოდ ძვირი თემა მექანიზაციის შესყიდვა, მაგრამ ერთ და ორ წელიწადში აბსოლუტურად ანაზღაურებს აი მუშახელისა და ამა ცხოვობას რა, აღების ცხოვობას.